მე ჩემ შვილებს ვუხდი ბოდიშს თუ ყველაფრისთვის, რაც მათ გამოიარეს ეს წლები და იმის გამოც მე ვიცი მოერიდებათ. პატარები არიან და შეიძლება მეგობრის შერცხვეთ, შეიძლება ნაცნობის ან მაგრამ მე მინდა იცოდნენ, რომ მე როგორც დედას, მეც ბევრი ვიფიქრე და როგორც დედას არ მქონდა. სხვა გამოსავალი არ მაქვს და არც იმის უფლება არ მაქვს, რომ აი ეს ბოლო შანსი არ გამომეყანებინა, არ ჩავბღაუჭებოდი იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება ისევ ისეთი გახდეს, როგორიც იყო. ნორმალური, ადამიანური, სრულფასოვანი. მე იმედი მაქვს, რომ დღეს თუ არა, ხვალ მაინც გაიგებთ ამას და არ გამინაწყენდებით და ის ადამიანები, რომლებიც ჩათვლიან, რომ შვილები შევარცხვინე ჩემი ამ მოქმედებით.